ჩემი პაწაწინა ფანჯარა გისოსებში ზის. საყედან ცის ნაკოც ხედავ. არ ვიცი სამხრეთის საათი ჩრდილოეთის მაინც ულეთია. ცუცი ხეში მოხდი. ვერავინ გიშველის. შენი სიტყვა პოლიციელისას ვერ გადაწოვეს. მნიშვნელობა არ აქვს. ინდოეთში ხარ, ამერიკაში თუ სამხრეთ აფრიკაში. დაბომბილ ბოსნიაში მცხოვრები გოგო ხარ თუ მარტოხელა რუანდელი ან სირიელი ქალი. შეიძლება კლივლენდელი შავკანიანი გოგო იყო, ის კი ილინოისელი პოლიციელი, მაგარი ბიჭი. თუ კიდე იტალიელი სტუდენტი გოგო იყავი, ან ნიგერიელი მიგრანტი გოგო ნებისმიერ ევროპულ ქალაქში. რა მნიშვნელობა აქვს, მაინც არ უნდა გიჯერებს. კაცებს სემით კლავენ, ქალებს კი ჯერ კარგად გააუპატიურებენ და მერე კლავენ. რაც სამყარო არსებობს, ყოველთვის ასე ხდებოდა და აღარც არავის უყვირს. ასე დანაშაულზე პროცესის დაწყებაც კი ძნელია. ძნელია მოწმეები ალაპარაკო, არავის აწყობს დადგენილი ნორმების დარღვევა. მაინც მოიძებნება დაცვის ადვოკატი, რომელიც დაამტკიცებს, რომ სქესობრივ აგზე ქალი თანახმა იყო, უბრალოდ მერე რაღაც მოხდა და ყველაფერი ცუდად დამთავრდა. მაგრამ ასეთი ამბები კაცებისთვის არასდროს მთავრდება ცუდად. მით უმეტეს ფორმიანი კაცებისთვის, მათ ყველგან და ყველაფერზე მწვანე შუქი აქვთ. ეჭვიც არავის ეპარება, რომ კანონს ასრულებენ, უსაფრთხოებას უზრუნველყოფენ, სახელმწიფოს იცავენ, დროშის ლაფში ამოსვლა, სამართალდამცავებში ეჭვის შეტანა დაუშვებელია. მნიშვნელობა არ აქვს, მასობრივი გაუპატიურება ხდება ომის დროს თუ ძალადობის ცალკეული შემთხვევები ჩაკეტილ ყაზარმებში. პირადად არავინ გერჩის. უბრალოდ შენს ომის ნადავლი ხარ. ჩვეულებრივი სამხედრო ამბებია. ფარაში ჩაკარგული ბატკანი შენ არაფერს წარმოადგენ. უხმო ხარ და უჩინარი. ერთი ციფრი სტატისტიკაში, რომელიც არავის აინტერესებს. უკვე იმდენი ვართ, რომ ცალკე სამოთხე გვაქვს. ჩვენთვის სადაც მამაკაცი ვერ მოხდება. რომ დაგვემუქროს ფორმით, ჩინით, ან პისტოლეტით. ომები დამთავრებულია. როგორც იქნა, ჰაერივით გამჭვირვალე ვარ. და შემიძლია ვიძინო ღრუბლების ფუნფულა ლოკიში. როგორც იქნა. მოვიშორე ის დაწყევლილი ქალის სხეული, რომელსაც ყველა ეპოტინებოდა. რადგან ძალიან მათი საღმძვრელი იყო და თან ძალიან ადვილად მოსანელებელი.